მნიშვნელოვან პროექტზე უნდა ვისაუბროთ, რომელსაც ჰქვია შეფასება განვითარებისთვის და რომელსაც ახორციელებს შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი, რომლის მიზანსაც წარმოადგენს ელექტრონული პლატფორმის დახმარებით მეოთხე და მეექვსე კლასელების მიღწევების შეფასება სასწავლო წლის ბოლოს. ეს ეხება როგორც ქართულ ენასა და ლიტერატურაში, ასევე მათემატიკაშიც. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაინტერესებს უფრო ვრცლად, რას მოიაზრებს ეს პროექტი და რატომ გახდა საჭირო მისი განხორციელება, და ჩვენთან ერთად არის სოფო გორგოძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი. დილომშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. აქვე სანამ დავიწყებდეთ საუბარს, მინდა აღვნიშნო, რომ თქვენს ცენტრს შეუსრულდა 20 წელი, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებითაც ვისაუბრებთ, თუმცა თავარ თემას დაუბრუნდეთ. რას მოიაზრებს უფრო დეტალურად, რომ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს? შეფასება განვითარებისთვის, ეს არის ისეთი ტიპის შეფასება, რომლის მთავარი მიზანი არის, რომ დაეხმაროს სკოლებს, რომ გააუმჯობესონ სწავლების პროცესი. კი ბატონო. ანუ მანამდე რა ტიპის ტესტირებებიც ჰქონდა, ძირითადად იყო მაინც ორიენტირებული იმაზე, რომ კონკრეტულ მომენტში ვნახოთ რა ცოდნა და უნარები აქვს ბავშვს და კონკრეტული გადაწყვეტილება მივიღოთ ამ ბავშვის შესახებ. მაგალითად, მივცეთ თუ არა სკოლის ატესტატი, ჩააბაროს, ესე ვთქვათ, ჩააბაროს თუ არა უმაღლეს სასწავლებელში, მაგრამ ეს ტიპის ამ ტიპის შეფასება, რასაც ახლა გეგმავთ, არის არა ამისთვის, არამედ იმისთვის, რომ იმ მომენტში აღმოვაჩინოთ რა უჭირს ბავშვს და დავეხმაროთ, რომ გააუმჯობესოს მისი მოსწრება. შესაბამისად, ჩვენ ძალიან დიდ იმედებს ვაყარებთ ამ პროექტზე, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ეს არის ის, რაც მართლა სწავლების პროცესს დაეხმარება. უდაოდ. სოფო, დამერწმუნებით, რომ ყოველ ახალ პროექტს წინ უსწრებს წინაპირობად ან პრობლემა, გამოწვევა, საჭიროება. თქვენ კონკრეტულად ამ პროექტისთვის რა საჭიროება დაინახეთ, რა არის ყველაზე დიდი გამოწვევა ქართული სასკოლო განათლებისთვის? გამოწვევები, რა თქმა უნდა, არის. ჩვენ უკვე რამდენიმე წელია პილოტირების რეჟიმში ვართ. ამ პროექტის ერთ-ერთი მთავარი სიახლე ასევე გახლავთ ის, რომ ის უნდა იყოს სრულად ელექტრონულად. ანუ ბავშვები ეკრანზე ხედავენ დავალებას და ეკრანზევე სცემენ პასუხს. არის როგორც ღია დავალებები, ანუ პასუხის ჩაწერა საჭირო, ასევე დახურული. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ იცით, რომ მონაწილეობთ ასევე საერთაშორისო შეფასებებში, სადაც შემდეგ დგება ქვეყნების რეიტინგი, და ყველა ეს საერთაშორისო შეფასება უკვე თანდათან გადადის სრულად ელექტრონულ ტესტირებაზე. აქამდე იყო არჩევანი, შეგეძლო ფურცელზეს დაგეწერა ტესტი და ელექტრონულადაც. ეხლა ყველა ელექტრონულად გადადის და ჩვენ თუ არ აუწყვეთ ფეხი ამას, შეიძლება გამოვიდეს, რომ ჩვენ ბავშვებს კი აქვს უკეთესი მიღწევები, მაგრამ მხოლოდ იმის გამო, რომ ტექნიკურად უჭირთ ტესტის გაკეთება, ამის გამო შეიძლება ქონდეს უფრო დაბალი შედეგი. ამიტომ ეს ერთ-ერთი გამოწვევაა, რომ სრულად ელექტრონულად გაკეთდეს ეს ტესტი. არ არის ეს მარტივი, ბევრი პრობლემა ახლავს ამასთან. სხვადასხვა ქვეყნები, ევროპის ზოგიერთი ქვეყანაც ეხლა იწყებს სრულად ელექტრონულ ტესტირებაზე გადასვლას. ასე რომ, ესე ვთქვათ, ცდის რეჟიმში ვარ ჯერჯერობით. მთავარი არის, რომ ერთდროულად შეძლოს იმდენმა მოსწავლემ შესვლა ამ პლატფორმაზე, რამდენიც არის ვთქვათ მეოთხე კლასში, ვთქვათ დაახლოებით 40,000-ზე შეიძლება იყოს აქ საუბარი. სოფო, იცი რას მინდა რომ შევხედოთ? ალბათ პიზა საერთაშორისო კვლევაც ერთგვარი რაღაც მანიშნებელი იყო, იმიტომ რომ თუ არ ვცდები 2018 წელს საკმაოდ ისეთი ცუდი შედეგი ჰქონდა. ალბათ ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომაც უნდა ვთქვათ განხორციელებულიყო მსგავსი პროექტი, ხო? დიახ, ზოგადად მსგავსი პროექტები რახან სწავლასწავლების პროცესს დაეხმარება მნიშვნელოვანია, და კი ბატონო, შეიძლება ეს შედეგებიც იყო ერთ-ერთი ბიძგი. თუმცა აი დაუბრუნდები გამოწვევას, კიდევ ერთი გამოწვევა ისიც რა არის, რომ სკოლებმა ირწმუნონ, რომ ეს არის ნამდვილად იმისთვის, რომ მათ დავეხმაროთ და არა იმისთვის, რომ მე ვიღაცა მოვიდეს, ნახოს აი თქვენ როგორი შედეგები გაქვთ, თუ ცუდი შედეგები გაქვთ, რაიმე ცუდი მოყვება ამას. ანუ ეს პროექტი უნდა იქცეს თვითონ სკოლების და მასწავლებლების პროექტად, და ეს არის დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ თუ ესე იფიქრებს მასწავლებელი, რომ ეს იმისთვის არის, რომ მე ვიღაცამ სკოლაზე რაღაც ცუდი თქვათ, თუ არა მაქვს კარგი შედეგი, მაშინ უკვე ვიცით, დახმარებას ექნება ადგილი ტესტირების დროს და მასწავლებლები ესწრებიან, რომ უკეთესი შედეგები აჩვენონ, და ეს უკვე აღარაფერში არ გამოდის. არ არის სატანშელო პროექტი, არის თვით განვითარების პროექტი. მაშინ სოფო, გითხარით, რატომ მაინდა მაინც მე-4 და მე-6 კლასი და რატომ კონკრეტულად ეს საგნები?
ეს არ არის ჩვენი მოგონილი, ესე ვთქვათ, სოფლიოში, სადაც ტარდება მსგავსი ტიპის ტესტირებები, არის მეოთხე, მეექვსე არის მაინც საფეხურის დასასრული, მეექვსეა ჩვენთან დაწყებით საფეხურის დასასრული, მაგრამ მეოთხეც არის მნიშვნელოვანი ნაწილი, სადაც უკვე ბავშვები სწავლობენ კითხვას და უკვე ეს კითხვა მეოთხე შემდეგ უნდა გამოიყენონ იმისთვის, რომ უკვე სხვა საგნები კარგად შეისწავლონ და ესე ვთქვათ, წიგნიერება ითვლება რომ მნიშვნელოვანია პირველ რიგში და შემდეგ მათემატიკური წიგნიერება, ასე რომ ეს ორი საგანი ესე ვთქვათ, თითქოს ლოგიკურია რომ ამ საგანში ვაკეთებ, თუმცა შემდეგში თუ გამოიმართება ეს პროექტი და იქნება სურვილი, სხვა საგნებიც შეიძლება დაემატოს. სოფო, თქვენ ახსენეთ რომ საპილოტო რეჟიმში ჩაშვებულია უკვე ეს პროექტი, რამდენიმე სკოლაც არის ჩართული. ამ ეტაპზე თუ გამოიკვეთა რაიმე კონტურები იმ შედეგებისა, რაც გაქვთ და რას ელოდებით? ამ ეტაპზე დაახლოებით 7000 ბავშვს აქვს გავლილი, თქვათ, ბოლო პილოტირებისას 7000 მოსწავლე იყო ჩართული და 500-მდე სკოლა. ამ ეტაპზე გამოიკვეთა ის, რომ სკოლებს აქვს შედეგები თავმეთი მოსწავლეების თითეული მოსწავლის მიხედვით, იციან რა მიმართულებით უჭირს, აი იქ თითეული დავალება არის ჩაშლილი, მაგალითად შეიძლება იყოს ესე ორნიშნა რიცხვზე გაყოფა უნაშთოდ და მასწავლებელი ხედავს, რომელ ბავშვს გაუჭირდა ამ მოქმედების შესრულება და რომელს არა. და ამის და მიხედვით უკვე შეუძლია გარკვეული დასკვნა გააკეთოს, ჭირდება თუ არა ამ საკითხზე მეტი მუშაობა. ანუ თვითონ ამ პილოტირების შედეგებს თვითონვე იყენებენ, რა თქმა უნდა, დიდ ტენდენციებს ვერ დავინახავთ, იმიტომ რომ მთლიანად მთელი სასკოლო საზოგადოება, ესე ვთქვათ, ყველა სკოლა არ იყო ამაში ჩართული. საჯარო სკოლებს ეხება ეს თუ ასევე კერძო სკოლებიც იღებენ მონაწილეობას? ეს ეხება ყველა სკოლას, რა თქმა უნდა, გვინდა რომ ყველა სკოლა ჩაერთოს, თუმცა თუ სურვილი არ ექნება სკოლას ალბათ არ ჩართვება. რა თქმა უნდა. სოფო, როგორ ფიქრობთ პროექტის შედეგები როგორ აისახება შემდგომ უკვე ეროვნულ გამოცდებზე, ტესტებზე? ამ პროექტის შედეგები ეროვნულ გამოცდებზე თვითონ ეს ქულა არანაირად არ აისახება, მაგრამ აისახება ის, რომ როდესაც სკოლა შეხედავს სად არის, თქვათ, კონკრეტული ჯგუფი, კონკრეტული ბავშვი და დაეხმარება ამ ბავშვს, რომ უკეთესი შედეგი მიიღოს, ეს რა თქმა უნდა შემდეგ დაეხმარება ამ ბავშვს, რომ უკეთესი შედეგი აჩვენოს ეროვნულებზე და სკოლის დამთავრებისას. სოფო, აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და კითხოთ ეროვნულ ყოველწლიურ ანგარიშზე უკაც, რავად, ხადია ძალიან ბევრს აინტერესებს ეროვნული გამოცდების საკითხები, მაგრამ ამის მიღმა ხადია სხვა მიმართულებებიც აინტერესო არის, რაც ანგარიში მოხდა. ჩვენი თქვენ ალბათ გაინტერესებს ის ანგარიში, რომელიც ახლა მზადდება. ჩვენ ძირითადად ამ ანგარიში ჩვენ ცენტრის საქმიანობის შესახებ საუბრობთ. წელს განსაკუთრებით, ესე ვთქვათ, სპეციალური გამოშვება გვექნება ანგარიშის, ვინაიდან 20 წელი შეუსრულდა ცენტრს. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ შესაძლოა სტატისტიკა ვნახეთ, 900,000-ზე მეტ აბიტურიენტს აქვს გავლილი უკვე ერთიანი ეროვნული გამოცდები, მაგრამ ამ გამოცდების გარდა ჩვენ ვაკეთებ ბევრ სხვა ტიპის გამოცდას და შეფასებას, მაგალითად სამაგისტრო გამოცდები, გრანტის გამომჯობესების გამოცდა. ბევრი მარის ის, რომ ჩვენ ვატარებთ საერთაშორისო გამოცდებსაც, ეს არის ტოეფლი, კემბრიჯი, ასევე საბუღალტრო გამოცდა ACCA, შეუძლიათ ეს გამოცდა ჩვენთან გაიარონ და აიღონ საერთაშორისო დონის სერტიფიკატი. და რა თქმა უნდა, ეროვნული შეფასებების სტარდება, საერთაშორისო შეფასებები, პროფესიული სასწავლებლებისთვის ტესტირებებს ვატარებთ, ასე რომ ყველა ამ აქტივობის შესახებ არის 20 წლიანი დაუღალავი შრომა. კი სოფიო, სოფო, უკაცრავად რო გითხრათ, აი ყველაზე მეტად, აი რომელ პროექტს, რომელს გამოყოფთით, რომლითაც თქვენ ცენტრის წარმომადგენლები ამაყობთ აი ამ წლების განმავლობაში? რა თქმა უნდა, ერთიანი ეროვნული გამოცდები, ამაზე ერთხმად თანხდებით, რა თქმა უნდა. მაგრამ აი სამომავლოდ ვფიქრობ, სწორედ შეფასება განვითარებისთვის იქნება ის პროექტი, რომელიც კიდევ ერთხელ იტყვის თავის სიტყვას, ასე რომ დიდი მედებს ვაპყარებთ ამ პროექტზე. კი ბატონო, ასევე აი მოდით რაღაცა რო გავცდეთ მომავალში, რო ვისაუბროთ, რაიმე სიახლეები თუ არის დაგეგმილი ეროვნულ გამოცდებთან დაკავშირებით და ზოგადად ცენტრის სამომავლო გეგმებსაც რო შევეხოთ. კი ბატონო, ეროვნულ გამოცდებს რაც ეხება მიმდინარე წელს განსაკუთრებული სიახლეები არ გვექნება, ჩვენ მალე დავიწყებთ ღია კარის დღეებს უკვე და აბიტურიენტები ყურადღებით უნდა იყვნენ და თუ არ არიან ჩვენს Facebook გვერდზე ვთხოვრობ შემოგვიერთდნენ. თუმცა საომავლოდ რა თქმა უნდა არის საუბარი, ბევრი საუბრობს იმაზე, რომ ეროვნულ გამოცდებს ჭირდება რეფორმირება, ჩვენ რა თქმა უნდა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან და ვმუშაობთ ამაზე და როგორც კი გვექნება სიახლეები აუცილებლად გაცნობთ. ყველაფერს ჭირდება განვითარება და ერთიან ეროვნულ გამოცდებსაც, რა თქმა უნდა. სოფო, მინდა
დაუბრუნდა ისევ იმ საიუბილეო თარიღს. 20 წელი საკმაოდ ორი დეკადაა, ხო? და ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან ნიშნულზე, 9 მილიონზე მეტმა აბიტურიენტმა გაიარა ეს პროცესი. ზოგადად რო შევაჯამოთ, აი ეს 20 წლიანი მოღვაწეობა და საქმიანობა თუ არის, თუ ვართ ინდონეზე, რაც საწყისშივე გვინდოდა რომ ყოფილიყავით და შესაბამისად რა არის აი ის სამომავლო გეგმები, უახლოესი სამომავლო გეგმები, რაც აქვს ცენტრს დაგეგმილი? თავდაპირველად, როდესაც დაიწყო ეროვნული გამოცდები, მთავარი გამოწვევა, მთავარი მიზანი იყო ის, რომ აღმოფრულიყო კორუფცია უმაღლეს სასწავლებლებში მიღებისას. ეს მიზანი წარმატებით იქნა მიღწეული, სხვათაშორის სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, იმიტომ რომ ბევრმა პოსტსაბჭოთა ქვეყანამ ასევე დაიწყო მსგავსი ტიპის ცენტრალიზებული გამოცდები და ყველა აღიარებდა, მათ შორის მსოფლიო ბანკის გამოცემებშიც იყო ნათქვამი, რომ საქართველომ ყველაზე კარგად გაართო ამას თავი, რომ ნამდვილად ვერავინ ვერ იტყოდა, რომ ესე ვთქვათ, კორუფცია კვლავ კი ბატონო უმაღლეს სასწავლებლებში. ასე რომ ამ გამოწვევას ნამდვილად გაართვა თავი, შემდეგ დაემატა, როგორც ისით, ბევრი სხვადასხვა ტესტირება, ბევრი შეფასების პროექტი და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. და რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, შეიძლება ითქვას, რომ ვინაიდან ის მისია, რაც იყო, შესრულდა და ჩვენ წარმატებით გავართვით მას თავი, ეხლა შეგვიძლია მეტი ვიმუშაოთ იმაზე, რომ უმაღლეს სასწავლებლებში მიღებისას იყოს უფრო კარგად შევარჩიოთ აბიტურიენტები, უფრო მეტად იყოს გათვალისწინებული შესაძლებლობები აბიტურიენტებისთვის, თანაბარ შესაძლებლობებზე ვიზრუნოთ და ანუ ხარისხისა და თანასწორობის მხრივ შეგვიძლია კიდევ გადავდგათ წინ ბიჭები და ამაზე ვმუშაობთ. სოფო, დაუბრუნდეთ ჩვენს თავარ თემას, პროექტს, ჩვენ არ გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა ჩაერთონ, ხო, მსურველები, სკოლები, როგორ უნდა მიიღონ მონაწილეობა, რა პროცედურა უნდა გაიარონ ამისათვის? როგორც წესი, ეხლა ჩვენ კიდევ ვაპირებთ ერთ საპილოტე, ესე ვთქვათ, ტესტირებას, რომელიც იქნება თებერვალში და როგორც წესი ჩვენ ვუგზავნით სკოლებს შეტყობინებას, ვეუბნებით, რომ ეხლა გვაქვს ეს ტესტირება და ვისაც გსურთ, უნდა გამოთქვან სურვილი, მონაწილეობა მიიღონ და ასევე მათ უნდა შეძლონ ამის ტექნიკური უზრუნველყოფა სკოლაში. როგორც წესი, შეიძლება სკოლას არ ქონდეს იმდენი გამართული კომპიუტერი, რამდენიც ყავს, ვთქვათ, მე-4 კლასელი ან მე-6 კლასელი, მაგრამ აქამდე ისინი იყენებდნენ პირველ კლასელების ბუკებს, ასე რომ ძალიან კარგად გამოგვადგა ეს ბუკები, მაგრამ ამას მობილიზება ჭირდება, თქვით, ანუ დირექტორების მხრიდან შრომატევადი ამბავი არ არის ისე, ასე რომ ვინც ამისთვის მზად არის და დაგვეხმარება ამ კუთხით, ყველა მიიღებს მონაწილეობას და იმედი გვაქვს თებერვალში, როცა გავაკეთებთ ამ პილოტ, სადაც უკვე საკმაოდ დიდი რაოდენობის ბავშვები ჩაერთვებიან, ამის შემდეგ ალბათ უკვე გვექნება საშუალება ვთქვათ, როდის დავნერგავთ მთელი საქართველოს მასშტაბით. კი ბატონო, უდაოდ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის, ასე რომ მიმართოთ და კიდევ ერთხელ უთხრათ, რომ ჩაერთეთ და მიიღეთ ამაში მონაწილეობა. ეს არის პროექტი, რომელსაც ჰქვია შეფასება განვითარებისთვის, რომელსაც ახორციელებს შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი და რომლის მთავარი მიზანიც არის ის, რომ ელექტრონული პლატფორმის დახმარებით მე-4 და მე-6 კლასელი ბავშვები ის მოსწავლების მიღწევების შეფასება მოხდეს სასწავლო წლის ბოლოს. ჩვენ კითხვებზე პასუხობდა სოფო გორგოძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, გილოცავთ 20 წლის წარმატებებს გისურვებთ და ხო, ნამდვილად მნიშვნელოვან საქმიანობაში ხართ ჩართული. ძალიან დიდი მადლობა, ყოველთვის მიხარია თქვენი სტუმრობა ჩვენთან გადაცემაში. მეც ასე მადლობა.